გამარჯობა, მე ვარ თეონა დარჩია, ოკუპაციური თერაპევტი. ამ ვიდეოში გესაუბრებით დენტალურ ჯანმრთელობის საკითხებზე, რა რეკომენდაციები უნდა გავითვალისწინოთ ამ დროს, როგორ დავგეგმოთ ვიზიტი სტომატოლოგთან და ზოგადად რატომ არის მნიშვნელოვანი დენტალური ჯანმრთელობის შენარჩუნება. დავიწყოთ სწორედ ამ საკითხით. დენტალური ჯანმრთელობა გავლენას ახდენს ბავშვის ზოგად ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, ყოველდღიურ ცხოვრებაზე, სასკოლო წარმატებაზე და ასე შემდეგ. ასევე გვეხმარება ისეთ პროცესებში, როგორიცაა მაგალითად მეტყველება ან კვება, თავიდან გვარიდებს ისეთ სირთულეებს, როგორიც არის თქვათ ტკივილი, კბილის ან ღრძილის დაზიანება, დაკარგვა კბილის და ასე შემდეგ. დენტალური სირთულეები შესაძლოა იყოს მრავალფეროვანი, ბევრნაირი, რომელთა გამკლავებასთან და პრევენციასთან დაკავშირებით უნდა მივმართოთ სპეციალისტს, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სტომატოლოგს. თუმცა ძირითადი რეკომენდაცია ამ დროს არის პირის ხრუს მოვლის რუტინის შემუშავება, რომელსაც ოდნავ მოგვიანებით ჩვენ ვისაუბრებთ ამ ვიდეოში. თავიდან განვიხილოთ, თუ როგორ დავგეგმოთ ვიზიტი სტომატოლოგთან, როგორ შევარჩიოთ სტომატოლოგიური გუნდი და აქვე ვეცდები გაგზიაროთ ახლა სლაიდი, სადაც აღწერილია ნაბიჯები თანმიმდევრულად. პირველი, რასაც ვაკეთებთ ხოლმე სტომატოლოგიურ კლინიკასთან კლინიკაში ვიზიტამდე, ეს არის ექიმთან წინასწარ გასაუბრება და ვიზიტის დაგეგმვა. ამ შემთხვევაში რეკომენდებულია, რომ ბავშვის გარეშე მივიდეთ, ავუხსნათ სირთულეები და ასევე მივაწოდოთ დამატებითი ინფორმაცია, მაგალითად როგორ შევიდნენ კომუნიკაციაში ბავშვთან, როგორი ინსტრუქციები უნდა მიაწოდონ, რათა ბავშვისთვის გასაგები იყოს თითოეული ნაბიჯი და ასე შემდეგ. აქვე შეგვიძლია გადავიღოთ სურათები კლინიკაში, მაგალითად სურათები, რომელსაც ასახულია მოსაცდელი სივრცე, პროცედურული ოთახი, ასევე ის აღჭურვილობა, რომელიც უნდა გამოიყენოს ექიმმა პროცესში. ეს სურათები უნდა ვაჩვენოთ ბავშვს, რათა ჰქონდეს ეს ნაცნობობის განცდა აი ამ პროცედურასთან თუ სივრცესთან დაკავშირებით. თუ ვერ ვახერხებთ წინასწარ ვიზიტს, ამ შემთხვევაში შეგვიძლია ხოლოდ ექიმს თავად გამოგვიგზავნონ სურათები, ან თქვათ იქნებ შევძლოთ ამისი მოძიება რომელიმე ელექტრონულ მისამართზე. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ბავშვის მომზადება და ვიზიტის დაგეგმვა ისეთ დროს, როდესაც კლინიკა ნაკლებად გადატვირთულია. იმ შემთხვევაში, თუ ბავშვს უჭირს მაგალითად ხმაურთან გამკლავება, შესაძლოა ჰქონდეს უმატებული მგრძნობელობა გარკვეულ სმენით სტიმულებთან. ძალიან კარგი მაგალითია, თუ შევძლებთ როლური თამაშების თამაშს სახლის პირობებში. თქვათ, შეგვიძლია მოვაწყოთ მოდელირებული სტომატოლოგიური კლინიკა, სადაც მაგალითად პაციენტი იქნება მშობელი, ხოლო ბავშვი იქნება ექიმი. მშობელს შეუძლია დაწვეს თქვათ რომელიმე სავარძელზე, რომელიც იქნება სტომატოლოგიური სავარძელი და ბავშვი ჩაუტარებს სხვადასხვა პროცედურებს. პროცესი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, სასიამოვნო და სახალისო ბავშვისათვის და მშობლის მხარდაჭერას აქვს, რა თქმა უნდა, დიდი როლი აი ამ დროს და ხშირად მშობლები თავად იყენებენ ესეთ მეთოდს, რომ თავად ჩდებიან სტომატოლოგიურ სავარძელზე და კალთაში ისვამენ ბავშვს, ამან შესაძლოა შეამციოს შფოთვა უშუალოდ პროცედურების ჩატარების დროს. ასევე შეგვიძლია დავასახელოთ რამდენიმე რეკომენდაცია სხვადასხვა დიაგნოზთან და მდგომარეობასთან. რეკომენდაციები შესაძლოა იყოს მრავალფეროვანი და რა თქმა უნდა, ყველა რეკომენდაცია არის ინდივიდუალური, რადგან არ არსებობს ერთი ოქროს წესი ყველა შემთხვევაში. მაგალითად, დავიწყოთ ცერებრული დამბლით. ამ შემთხვევაში შეგვიძლია გავითვალისწინოთ შემდეგი. თუ ბავშვი არის ეტლის მომხმარებელი, ან რომელიმე დამხმარე საშუალების მომხმარებელი, ამ შემთხვევაში სასურველია ვიზიტი დავგეგმოთ ისეთ კლინიკაში, რომელიც ადაპტირებულია და შეესაბამება უნივერსალური დიზაინის პრინციპებს. მაგალითად, აქვს პანდუსი, ლიფტი, ადაპტირებული საპირფარეშო და ასე შემდეგ. ასევე, თუ ეტლის მომხმარებელია ბავშვი, პროცედურების ჩატარება შესაძლებელია ეტლში ჩდომის დროსაც და ამასთან დაკავშირებით მინდა გაჩვენოთ ერთი ესეთი ვიდეო. ვეცდები რომ გაგიზიაროთ ახლა ეკრანი.
ვიდეოში ხედავთ ესეთ პლატფორმას, რომელიც არის მოძრავი და საკმაოდ უსაფრთხო და შესაძლებელია ეტლის მომხმარებლის შედარებით ჰორიზონტალურ პოზიციაში გადაყვანა. Თუ კლინიკას არ აქვს ესეთი მოწყობილობა, ამ შემთხვევაში რეკომენდირებულია, რომ თერაპევტები ან თანამშრომლები ფლობდნენ ფუნქციური ტრანსფერის ტექნიკებს, რაც გულისხმობს ბავშვის გადაყვანას ერთი ზედაპირიდან მეორემდე, ზოგჯერ შესაძლოა საჭირო იყოს ორი ადამიანის ან ერთი ადამიანის დახმარება, ან უბრალოდ სხვა მხარდაჭერითი საქმიანობების განხორციელება. Მაგალითად, აუტისტური სპექტრის აშლობის დროს თუ ბავშვს აქვს მომატებული მგრძნობელობა გარკვეულ ვიზუალურ ან სმენთ სტიმულებზე, ამ შემთხვევაში შეგვიძლია ასევე მივმართოთ სხვადასხვა ხერხს, თქვათ გამოვიყენოთ დაბურული მუქი სათვალე, თუ ბავშვს არ მოსწონს ვიზუალური სტიმულები. ამაზეც მინდა გაჩვენოთ ერთი ვიდეო. ასეთი ტიპის სათვალე წესით აქვს ყველა სტომატოლოგიურ კლინიკას და მარტივად შეგვიძლია გამოვიყენოთ პროცესში. ასევე, თუ ბავშვს აქვს მომატებული მგრძნობელობა სმენით სტიმულებთან დაკავშირებით და ვიცით, რომ სტომატოლოგიურ კლინიკაში აქტიურად გამოიყენება ბურღი, რეკომენდირებულია ყურსასმენის გამოყენება. შესაძლოა ყურსასმენი იყოს უბრალოდ დამხშობი სმენის სტიმულების, ან შეგვიძლია მოვასმენინოთ რაიმე მუსიკა. ამ დროს ვეცადოთ მაქსიმალურად გავითვალისწინოთ სპეციალისტის რეკომენდაციები. ასევე, თუ ბავშვი არის ზონდით კვებაზე და არ იღებს საკვებს ან სითხეს პირისხვის საშუალებით, რა თქმა უნდა, რეკომენდირებულია პირისხვის მოვლის რუტინის ჩამოყალიბება, თუმცა თუ კბილებს უხეხავთ, ამ შემთხვევაში უნდა დავწუნდეთ, რომ მაგალითად კბილის პასტა არ დარჩა პირის ღრუში, რადგანაც შემდეგ თავიდან ავირიდოთ გადაცდენის რისკი. ასევე, თუ ბავშვს აქვს ყოფილი ტუჩი ან სასა ან ორივე ერთად, ამ შემთხვევაში შესაძლოა გაგვიჭირდეს მაგალითად პირის კბილების გამოხეხვა და ამის ალტერნატივად შეიძლება გამოვიყენოთ მაგალითად სამეცნო დოლბანი, რომელიც შეგვიძლია დავახვიოთ თითზე და ისე გამოუსუფთავოთ პირის ხრო, გავუწმინდოთ კბილები, ღრძილები, ენა და ასე შემდეგ. ასევე შეგვიძლია ვისაუბროთ რეკომენდაციებზე სტომატოლოგიური კლინიკებისთვის, თუ რა სტანდარტებს უნდა აკმაყოფილებდნენ ისინი. ეს არის სხვადასხვა რეკომენდაციები ამასთან დაკავშირებით. პირველი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია იყოს მისაწვდომი გარემო ყველა საჭიროების მქონე ადამიანისთვის, იქნება ეს ეკლის მომხმარებელი, სმენის სამხედველობის სირთულეები, სენსორული საჭიროებები ან ასე შემდეგ. უნდა ითვალისწინებდეს უნივერსალური დიზაინის პრინციპებს და ქონდეს ადაპტირებული გარემო ყველასათვის. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია გადამზადებული სპეციალისტები. სპეციალისტები უნდა ფლობდნენ ახალ ინფორმაციას და მიყვებოდნენ იმ სტანდარტებს, რომელიც არსებობს სფეროში. იცნობდნენ ასევე, ქონდეთ ინფორმაცია განვითარების სხვადასხვა დარღვევებთან დაკავშირებით, სხვადასხვა დიაგნოსტიკურ მდგომარეობასთან დაკავშირებით და იცოდნენ გარკვეული ტექნიკები მასთან მის მართვასთან და გასამკლავებლად. დისტანციური სერვისებს აქვს ასევე დიდი მნიშვნელობა, რადგანაც ხშირად ტრანსპორტირება ბავშვის გართულებულია სტომატოლოგიურ კლინიკამდე და რა თქმა უნდა, აქტიური კომუნიკაცია და მშობელთა ინფორმირება იმ პროცედურებთან დაკავშირებით, რომელიც ხელშეუწყობს სხვადასხვა გართულებების პრევენციას. შემდეგი, რაზეც მინდა რომ ვისაუბრო, ეს არის პირის ხრუს რუტინის ჩამოყალიბება, პირის ხრუს მოვლის რუტინის ჩამოყალიბება პირის ყოველდღიურ ცხოვრებაში და ამ დროს, რა თქმა უნდა, დიდი როლი ენიჭება მშობელს. მშობელი არის ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პროცესის წარმართავი და მთავარი წევრი ბავშვთან მომუშავე გუნდის. ამიტომ
ჩვენება მაგალითად იმისა, თუ როგორ იხეხავს თავად კბილებს მშობელი, როგორ დადის ვიზიტებზე სტომატოლოგთან, არის ერთ-ერთი კარგი გზა აი ამ რუტინის ჩამოყალიბების დროს. მეორე რაზეც მინდა ვისაუბრო, ეს არის საჭირო მასალების შერჩევა და საჭირო მასალებში იგულისხმება მაგალითად კბილის ჯაგრისის, კბილის პასტის, პირსახოცის შერჩევა თუნდაც, რადგანაც ბავშვს უნდა მოსწონდეს ის ნივთები, რომელსაც თვითონ იყენებს. ამ შემთხვევაში დავიწყოთ მაგალითად კბილის ჯაგრისით. კბილის ჯაგრისი შესაძლოა იყოს სხვადასხვაგვარი, მაგალითად მაგარი, რბილი, შესაძლოა იყოს თქვა სხვადასხვა შეხებითი შეგრძნების, თქვა ხაოიანი, უფრო რბილი შეგრძნების და ასე შემდეგ. უნდა შევარჩიოთ სწორად ისეთი, რომელიც ბავშვს მოსწონს. თუ ბავშვს უჭირს მისი ხელში დაჭერა, თქვენ სურათებზე ხედავთ რამდენიმე დამატებით საშუალებებს, მაგალითად ამ შემთხვევაში შესაძლებელია ხელის შეცურება სამაჯურში და ისე დაჭერა კბილის ჯაგრისის. მესამე სურათზე ხედავთ გამსხვილებულ ტარს, ხოლო მეოთხე სურათზე ხედავთ, რომ უბრალოდ ჩოგბურთის ბურთში არის მოთავსებული კბილის ჯაგრისი, რაც ეხმარება ბავშვს იმაში, რომ უფრო მარტივად ჩაეჭიდოს მას. ასევე მნიშვნელოვანია კბილის პასტის შერჩევა, რადგანაც ზოგჯერ ბავშვს შესაძლოა მოეწონოს მენთოლის გემოს კბილის პასტას პირიქით შედარებით ტკბილი გემო მოსწონდეს. იდეალურ შემთხვევაში სასურველია, რომ ყველა ეს აღჭურვილობა ვაჩვენოთ ბავშვს, სხვადასხვა ტიპის აღჭურვილობა, და ვუთხრათ ამორჩილს, რომელიც მას ყველაზე მეტად მოსწონს. აქვე ყურადღება მინდა გავამახვილო ელექტრონულ ჯაგრისზე, რადგანაც მისი გამოყენების დროს უნდა გავითვალისწინოთ რამდენიმე უსაფრთხოების საკითხი. თავდაპირველად რეკომენდებულია, რომ შევაჩვიოთ ბავშვი მის გამოყენებას, მაგალითად დაუდოთ მაგიდაზე ითამაშოს, გააფერადოს ჯაგრისის გამოყენებით, მაგალითად ხელის სახე ბავშვი ჩადოს ჯაგრისი და შემდეგ დახატოს ფურცელზე. დაუდოთ კბილის ჯაგრისი, მოვათავსოთ კბილის ჯაგრისი სხვადასხვა სათამაშოებში და უთხრათ, რომ იპოვნოს. საბოლოოდ თქვათ შევახოთ ხელზე, ლოყაზე, ტუჩზე და მხოლოდ ბოლოს გამოვიყენოთ პირის ღრუში ფუნქციურად. შემდეგი მნიშვნელოვანი ნაწილი, ეს არის გარემოს მორგება, რათა ბავშვმა შეძლოს საქმიანობის ეფექტურად განხორციელება. გარემო უნდა იყოს მისაწვდომი მისთვის. ზოგჯერ ვიცით, რომ პირსაბანი შესაძლოა იყოს მაღალი და თუ არ შეგვიძლია თქვა უფრო დაბალი პირსაბანის გამოყენება, ამ შემთხვევაში შეგვიძლია გავაკეთოთ ესეთი დამხმარე საშუალება, რომელიც მოცემულია სურათზე. თუ არ გვაქვს ამ ტიპის დამხმარე საშუალება, ამ შემთხვევაში შეგვიძლია გამოვიყენოთ უბრალოდ პატარა ზომის სკამი, რომელზეც ბავშვს შეუძლია დადგეს და მიწოდეს პირსაბანს. უბრალოდ უნდა გავითვალისწინოთ უსაფრთხოების საკითხები და დასადგომი ზედაპირი იყოს უფრო ფართო, რათა ბავშვი არ გადმოვარდეს აი ამ სკამიდან. ასევე მნიშვნელოვანია იმის გათვალისწინება, რომ აქტივობა ჯობია დავიწყოთ უშუალოდ საბაზანო ოთახში. თუ ბავშვი აპროტესტებს ამ ოთახს, რა თქმა უნდა შეგვიძლია სხვა ოთახში დავიწყოთ მუშაობა, უბრალოდ აქვე უნდა გავითვალისწინოთ, რომ შემდეგ გადასვლა სხვა ოთახიდან საბაზანო ოთახში შესაძლოა იყოს უფრო გართულებული და დიდ ძალისხმევასთან დაკავშირებული. ასევე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია არის ის, რომ ოთახის გარემო უნდა იყოს ბავშვისთვის სასიამოვნო და ამისთვის შეგვიძლია ვთქვათ, გავაფორმოთ საბაზანოს ოთახი, მაგალითად კედლებზე გავაკრათ ბავშვის საყვარელი ნახატების სტიკერები და ასე შემდეგ. შემდეგი ეტაპი არის სწავლების პროცესი და სანამ დავიწყებთ უშუალოდ კბილების გამოხეხვის სწავლებას, მნიშვნელოვანია იმის გათვალისწინება, რომ ბავშვს უნდა შეეძლოს ჯაგრისის ხელში დაჭერა, მისი პირთან მიტანა და სხვადასხვა მოძრაობების განხორციელება, ასევე წყლის დაგროვება პირის ხელში და შემდეგ გადმონერწყვება. ამისთვის შეგვიძლია რამდენიმე ესეთი აქტივობის გაკეთება, რომელსაც თქვენ ხედავთ ახლა სურათზე. მაგალითად, პირველი სურათის შემთხვევაში შეგვიძლია ამოუბეჭდოთ
ესეთი პირის ხურსურათი და ვთხოვოთ ბავშვს გააფერადოს. ასევე შემდეგ სურათებსაც მოცემულია ჯაგრისით ხატვა. ვთხოვთ ბავშვს რომ თქვათ ამოავლოს ჯაგრისი ქაფში და დახატოს ფურცელზე. ასევე ორალმოტრული აქტივობებისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ ესეთი აქტივობები, რომლებიც მოცემულია სურათზე, მაგალითად საპნის ფუშტების გაფერვა, ჭიქასში არსებული ქაფის ქაფში ჩაბერვა საწრუპის გამოყენებით და ასევე საწრუპის გამოყენებით ბამბის ქულების გადაადგილება ერთიდან მეორე ადგილამდე ან ჩაყრა კონტეინერში. მსგავსი ტიპის აქტივობები არის ბევრნაირი, რომელთა ნახვაც შეგძლიათ სხვადასხვა საიტებზე, მაგალითად აქვე გაჩვენებთ ერთ-ერთი საიტის მაგალითს, სადაც არის უამრავი სურათი ამასთან დაკავშირებით. კარგით, შემდეგი ნაწილი, ეს არის შეგრძნებების გადამუშავება. თავდაპირველად განმარტავ თუ რას ნიშნავს შეგრძნებების გადამუშავება, იგივე სენსორული გადამუშავება. ეს არის ჩვენი დამოუკიდებლად მიმდინარე პროცესი და გვაძლევს ინფორმაციას ჩვენი სხეულის ფიზიკურ მდგომარეობასა და ირგვლივ არსებულ გარემოსთან დაკავშირებით. მაგალითად, კბილის გამოხერხვის პროცესი რომ განვიხილოთ, ამ დროს ჩართულია სხვადასხვა შეგრძნებები. ვთქვათ, როდესაც ბავშვი იღებს ხელში კბილის ჯაგრის, ასხავს მას კბილის მასზე კბილის პასტას და მიაქვს პირთან, ამ შემთხვევაში იღებს შეხებით და გემოს შეგრძნებას. როდესაც დგას პირსაბანთან, ამში დააკეთებს სხვადასხვა მოძრაობას, ამ შემთხვევაში იღებს როგორც პოზის, გადაადგილების, ასევე წონასწორობის შეგრძნებას. ამას ვეძახით პროპრიოცეფციას და ვესტიბულურ შეგრძნებას. ბავშვს ჭირდება ყველა ამ შეგრძნებითი სტიმულის გადამუშავება და შემდეგ აქტივობის განხორციელება შესაბამისად. როდესაც გართულებულია ამ სტიმულების გადამუშავება, ამ შემთხვევაში ლოგიკურია სირთულეები გვექნება აქტივობის შესრულების დროს. ამ დროს აუცილებელია მიმართოთ სპეციალისტს, ამ შემთხვევაში ოკუპაციურ თერაპევტს, რომელიც სპეციალიზირებულია სენსორულ ინტეგრაციაში. სახლის პირობებში შესაძლებელია რამდენიმე სენსორული აქტივობის გაკეთება და ამის მაგალითები მინდა გაჩვენოთ ასევე სლაიდზე. ესენია მაგალითად ტაქტილური აქტივობები, იგივე შეხებითი აქტივობები. შეგვიძლია გამოვიყენოთ ქვიშა, პროდუქტები, მაგალითად ციციბურა, ბრინჯი, ფქვილი და ვათამაშოთ მასში ბავშვი, ხელებით ხატვა. ასევე მაგალითად კონტეინერში შეგვიძლია ჩავასხათ წყალი, ჩავუყაროთ კუბიკები, ავუქაფოთ ეს წყალი და ვთხოვოთ ბავშვს რომ ჯაგრისით მაგალითად გახეხოს კუბიკები. შეგვიძლია გამოვიყენოთ სხვადასხვა ფიზიკური აქტივობები და ასე შემდეგ. შემდეგ გაგაცნობთ რამდენიმე დამატებით რეკომენდაციებს. პირველი, რა თქმა უნდა, ეს არის დამოუკიდებლობა დამოკიდებულების ნაცვლად. ჩვენი საბოლოო მიზანი, რა თქმა უნდა, არის ბავშვის მაქსიმალური დამოუკიდებლობა და დახმარება მხოლოდ საჭიროების შემთხვევაში. ამისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ ესეთი რამდენიმე მეთოდი. პირველი, ეს არის სიუჟეტური სურათები და გაჩვენებთ ამის მაგალითს. თანმიმდევრული ნაბიჯები, მაგალითად კბილების გამოხეხვის. ამ შემთხვევაში შესაძლოა უმჯობესი იყოს თუ გამოიყენებთ ბუნებრივ სიუჟეტურ სურათებს. გადაუღეთ ბავშვს სურათები უშუალოდ პროცესში, მაგალითად როგორ ასხამს კბილის პასტას ჯაგრისზე, როგორ ასველებს მაგალითად ჯაგრის წყალში, როგორ მიაქვს პირთან და აკეთებს სხვადასხვა მოძრაობებს. ამობეჭდეთ ეს სურათები და გაუკარეთ პირსაბანთან. პროცესში კი აჩვენეთ თითოეული მათგანი, გაუხმოვანეთ და სთხოვეთ რომ იგივე გაიმეოროს. ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ ესეთი მეთოდი, ეს არის სოციალური ისტორია, რომლის დროსაც ბავშვს უყვებით ისტორიას ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. მაგალითად, შეგვიძლია დავარქვათ ისტორიას „მე ვიხეხავ კბილებს“ და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დაგვჭირდება სურათები. ვეუბნებით პირველ მათგანს. ვთქვათ, მე ვიხეხავ კბილებს დილით და საღამოს და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ვაჩვენებთ სურათს. შემდეგ ვუშვებ ონკანს და ვასველებ ჯაგრის. შემდეგ ვიღებ კბილის პასტას, ვასხამ ჯაგრისზე და
ჯაგრის ვიდებ პირში. Ანუ მსგავსი ტიპის ისტორია შეგვიძლია მოვუყვათ ყოველდღიურად, როგორც ხაპარი მაგალითად, ვაჩვენოთ თითოეულის სურათი, ან შეგვიძლია მოვიქცეთ ასე, რომ სურათები დაულაგოთ არეულად ბავშვის მაგიდაზე და ვთხოვოთ, რომ იპოვოს სწორი თანმიმდევრობა და როდესაც იპოვის, თვითონვე მოყვეს ისტორია ამ სურათებთან დაკავშირებით. კიდევ შეგვიძლია გამოვიყენოთ მაგალითად ტაიმერის ფუნქციით შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც საათი, თქვათ, ასევე ტელეფონი. დავუნიშნოთ 2 ან 3 წუთი და ვთხოვოთ ბავშვს გამოიხსენოს კბილები. ეს დაეხმარება მაგალითად განსაზღვროს პროცესის დაწყება და დასასრული. ამის ალტერნატივად ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ მუსიკა. ჩავთოთ რაიმე მუსიკა, რომელიც არ იქნება ძალიან ხანგრძლივი, რომლის დასრულების შემდეგაც ბავშვმა უნდა დაასრულოს ასევე აქტივობა. არ უნდა დაგვაგვიწყდეს, რა თქმა უნდა, დადებითი განმამტკიცებლები. უნდა შევაქოთ ბავშვი პროცესში, გამოვიყენოთ მაგალითად სტიკერები, ჩავთოთ მისთვის საყვარელ აქტივობაში, თუ აქტივობა შეასრულებს წარმატებულად და ასე შემდეგ. ვიმედოვნებ, რომ ეს რეკომენდაციები ასე თუ ისე გამოგადგებათ. დამატებითი კითხვების შემთხვევაში გთხოვთ მოგმართოთ მაკ ჯორჯიას გვერდზე. მადლობა ყურადღებისთვის.